საქართველოში სამართლიანი არჩევნები არ ჩატარდება. ამ სათაურით ამერიკის ხმის ქართული სამსახური ლინკოლნ მიჩელთან ინტერვიუს აქვეყნებს. ამერიკელი მკვლევარი ამბობს, რომ ქვეყანაში, სადაც ყოველი არჩევნების შემდეგ ამბობენ, რომ საქართველომ გამოცდა ჩააბარა, წლების მანძილზე უწყვეტად არსებობს თავისუფალი პრესის, დამოუკიდებელი სასამართლოს და შეკრების უფლების პრობლემები. საქართველოში ოქტომბერში დაგეგმილი არჩევნები საერთაშორისო მკვლევარების ყურადღების ცენტრშია. კოლუმბიის უნივერსიტეტის ჰარიმანის ინსტიტუტის მკვლევარი ლინკოლნ მიჩელი აცხადებს, რომ ვაშინგტონში არავის მიაჩნია, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა. ვაშინგტონში თვლიან, რომ პოლიტიკოსების ერთადერთი ჯგუფი, რომელიც საქართველოს დემოკრატიად მიიჩნევს, უკიდურესი მემარჯვენეები არიან. ამერიკელი მკვლევარის ინტერვიუს თბილისში პოლიტიკური განცხადებები მოჰყვა. თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ვიქტორ დოლიძე აცხადებს, რომ ოქტომბრის არჩევნები ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი ინდიკატორი იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ სააკაშოს არჩევნებს აღარ გაუპრავებენ. Модит ესე ვთქვათ პირდაპირ და გულახდილად გულწრფელად რომ ვისაუბროთ. მას ეს შანსი აღარ მიეცემა და ისიც ვთქვათ რომ 2008 წელს როგორც იანვარში ასე მაისში სხვა პოლიტიკური ვითარება იყო, სხვა პოლიტიკური კონექტურა როგორც ჩიტა პოლიტიკური ასევე გარე ფაქტორების გათვალისწინებით, ეხლა არის აბსოლუტურად სხვა. მიჩელი პირველი არ არის, ვინც ქართულ არჩევნებზე კრიტიკულ პროგნოზს აკეთებს. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ელჩი ნორლანდი, რომელიც ცოტა ხნის წინ კონგრესის წინაშე წარსდგა, აცხადებს, რომ გარკვეული პროგრესის მიუხედავად საქართველოში არის შეშფოთების საფუძველი. ჩემი ფუნქცია იქნება გავაგრძელო გულმოდგინე მონიტორინგი იმისა, თუ როგორ იცავს საქართველო ამ პრინციპებს. ამერიკა მილიონობით დოლარს ხარჯავს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების, კანონის უზენაესობის და დემოკრატიის ხელშეწყობისათვის. ჩვენ ამ ფონდების ყურადღებიანი გამგებლები უნდა ვიყოთ, რათა დავრწმუნდეთ, რომ ჩვენთვის მოსალოდნელ შედეგებს მივიღებთ. საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობა მიჩელის ინტერვიუს არასერიოზულად აღიქვამს. ეს რა თქმა უნდა არის აბსურდი, პირდაპირ ვაცხადებ ამას. ამის დადასტურებაა ყველა ბოლო პერიოდის, ბოლო რამდენიმე წლის განცხადება, სენატის რეზოლუცია, კონგრესმენების რეზოლუციები, ამერიკის პრეზიდენტის განცხადებები, ჰილარი კლინტონის და სხვა და ათასი სხვა რამ, სადაც საქართველო არის სწორედ როგორც დემოკრატიული ქვეყანა. საქართველოს ხელისუფლება სამართლიანი არჩევნების ჩატარებისკენ არა მხოლოდ მკვლევარებმა, არამედ დასავლეთის ქვეყნების ადმინისტრაციებმაც მოუწოდეს.